ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურის საგადასახადო ადმინისტრირების სრულყოფისა და გამარტივების მიზნით ახალი სალარო აპარატების დანერგვას აპირებს და ამბობს, რომ მისი შეძენა მეწარმეებს უფასოდ შეეძლებათ. მცირე და საშუალო მეწარმეებს კი სხვა ინფორმაცია აქვთ. როდის ჩაანაცვლებენ ძველ სალარო აპარატებს სახლით და ვინ მიიღებს მას უფასოდ, დეტალები ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. მეწარმეებმა უკვე იციან, რომ 1 აგვისტოდან ახალი სალარო აპარატები დაურიგდებათ. უფასოდ დარიგებული GPS სისტემით აღჭურვილი სალარო აპარატების რეგისტრაცია კი 290 ლარი დაუჯდებათ. მეწარმეები გვეუბნებიან, რომ ამ დროისათვის არსებული ინფორმაციით ახალი აპარატების რეგისტრაციაში თანხის გადახდა მხოლოდ მათ მოუწევთ, რომელთა წლიური ბრუნვა 250.000 ლარს არ აღემატება. ნელი სოხაძე ერთ-ერთია იმ მცირე მეწარმეთა შორის, რომელსაც სულ მალე ახალი სალარო აპარატი ექნება. იგი მიიჩნევს, რომ სიახლე კარგია, თუმცა ამბობს, რომ მცირე მეწარმეებს თანხის გადახდა გაუჭირდება. ეს აპარატი შევიძინე მე ერთი თვეა. გადავიხადე 360 ლარი. აი ახლა ხომ დამოწება ეს მე მძიმე ტვირთად რომ კიდევ ხელახლა რა 300 ლარი გადავიხადო? ახალი სალარო აპარატები GPS სისტემით იქნება აღჭურვილი და ნებისმიერი ფინანსური ოპერაცია, რომელსაც მეწარმე ამ აპარატით შეასრულებს შემოსავლების სამსახურის მონაცემთა ბაზაში ონლაინ რეჟიმში აღირიცხება. შესაბამისად, შემოსავლების სამსახურის სერვისი ავტომატურად შევა ინფორმაცია, რით და რამდენს ვაჭრობს ბიზნესი და საგადასახადო სრული სურათი ექნება მისი შემოსავლების შესახებ. ეკონომიკის ექსპერტი ირაკლი ლექვინაძე მიიჩნევს, რომ ახალი ტექნოლოგიური სისტემებით აღჭურვილი სალარო აპარატების დანერგვა ცუდი არ არის, თუმცა იქვე დასცენს, რომ აუცილებელია რაღაც დროის განმავლობაში სატესტო რეჟიმში მუშაობა, რათა მეწარმეებმა ახალი ტექნოლოგიები აითვისონ და მაქსიმალურად გამოირიცხოს ისეთი შეცდომების ალბათობა, რომელმაც შესაძლოა მცირე ბიზნესი განსაკუთრებით დააზარალოს. ფასის გადახდა მოუწევთ დაახლოებით იმ კომპანიებს, რომელთა წლიური ბრუნვა არ აღემატება 250.000 ლარს. 250.000 ლარზე ზემოთ უკვე ის იქნება უფასო კომპანიებისთვის. არა და პირიქით უნდა იყოს ეს, რადგანაც ვისაც უფრო მეტი შესაძლებლობა აქვს, წესით უნდა ის უნდა იყოს გადამხდელი. პლუსი არის, მე ვფიქრობ ის, რომ არის უკეთესი აღრიცხვიანობა იქნება და ბევრად უფრო დახვეწილი ტექნოლოგია კონტროლის შემოსავლების, მაგრამ ხარვეზე არის ის, რომ ეს იქნება ფასიანი განსაკუთრებით მცირე მეწარმეებისთვის. შემოსავლების სამსახურმა ახალი სისტემით აღჭურვილი აპარატების შესყიდვაზე ხელშეკრულება რამდენიმე თვის წინ ბულგარულ კომპანია DST Technologies-თან გააფორმა, რომელმაც გამოცხადებულ ტენდერში გაიმარჯვა. ხელშეკრულების თანახმად კომპანიას დამკვეთისათვის 100.000 ცალის სალარო აპარატი უნდა მიეწოდებინა, რისთვისაც სახელმწიფო ბიუჯეტიდან 13.3 მილიონი ლარი გამოიყო. ახალგაზრდა ფინანსისტთა და ბიზნესმენთა ასოციაციის პრეზიდენტი მერაბ ჯანიაშვილი ამბობს, რომ მთავრობამ პირობა დაარღვია, როდესაც სალარო აპარატებს მეწარმეებს უფასოდ პირდებოდნენ. ახლა კი მეწარმეთა უმრავლესობას მათი შეძენა საკუთარი სახსრებით მოუწევს. ჩვენ ბიუჯეტს როცა უჭირს ხოლმე საგადასახადო ყოველთვის გვერდში უდგას და შაშადაც ძალიან ნათელი მაგალითი იყო გასული წელი, როდესაც ძალიან ბევრი მეწარმე დააჯარიმეს, იგივე ზოგი დაიჭირეს და შემდეგ თანხის გადახდის შემთხვევაში გამოუშვეს. ახლა ზუსტად ასეთ სიტუაციასთან გვაქვს საქმე, როდესაც ეს ასე ვთქვათ რეფორმა კიდევ ერთხელ შეეხება მცირე და საშუალო მეწარმეებს და ისევ და ისევ მათ დაარტყავს და მათ ზურგზე გადაივლის თორე. ამით მსხვილი ბიზნესი არ დაზარალდება რეალურად. ექსპერტები ამბობენ, რომ მიმდინარე წლის ბოლომდე ახალი სალარო აპარატები მთელი საქართველოს მასშტაბით ყველა სავაჭრო ობიექტში უნდა დაიდგას. ძველი აპარატები კი ფაქტობრივად გამოუყენებელი რჩება და მეწარმეებს მათი გადაყრა მოუწევთ. შემოსავლების სამსახურში ახალ სალარო აპარატებთან დაკავშირებით ამ ეტაპზე კომენტარს არ აკეთებენ. პრესამსახურში აცხადებენ, რომ ახალი სალარო აპარატით სარგებლობაზე დეტალური ინფორმაცია მომავალ კვირაში გახდება ცნობილი.